პენსია, როდესაც ქალი ახალში შედის შვილიშვილებს სულებს. მაგას რა დეშეს თუ ავუწყდა. და თან განაცხადა ის რა არისო ქორწინება თარატინასთან თაღადიაო. მაშინ გაცინდის შემწოს გარიბაშვილო. რატო მოაწერე ხელი? რატო ხარ კანონიერი ქმარი? დააყრეინე შენ შვილი. დააყრეინე თქვენ შვილის ესქენი. ესე დააყრეინე. და გაწადი და გაისკენით რა ქვია. და დაჭირდებო თქვენ. ესე იგი აღარ არის კანონი მარტო თქვენთვის არის არა, როცა გჭირდებათ მარტო. მანქანა იქ არ დააყენოთ, პირდადებს არ გაიკეთებ. ყველაფერში რო ფულს იღებ. და დაჭირდებო. და ეხლა სასწაული მოხდა, ესეთი მე არაფერი არ გამიგია. ადამიანი რომელიც არ ცხოვრობს ადამიანი რომელიც თქვენი მიგზავნიდა და თქვენ მოაწყეთ ეს ტერაქტი. თქვენ პირადად აი ამ ბორი აივანიშვილმა მოაწყო. მაგის მოწყობილია ეს ტერაქტი. თქვენ ახალ ამაში ყველანი გარეულები და ადამიანი სასიკვდილოდ გაიმეტეს, მაგრამ ღმერთმა არ გაიმეტა. წავიდა წელიწადი და გაჩვე და მოზდის დოკუმენტი. სირა თელასიდან გადაუხდელობის გამო საჩივარია და უნდა გამოცხადეს. საჩივარი არის შედა. არ აქვს რებს აკეთებს. სასამართლოზე უნდა გამოცხადეს, დიახ ბატონო, გადაიყვანეთ უკუნარე და მე გამოცხადება და გადაიხდით კიდეც. და ნაძირებო თქვენ, რომელ სასამართლოზე ლაპარაკობთ? სად არის სასამართლო? სად არის სასამართლო? არაფერი არ არის დღეს საქართველოში. ეს არის საქართველო დაპყრობილი თქვენაირი ბოროტებისგან, მაგრამ თქვენ ძალიან უწინუები ხართ. ისეთ სისულელეებს აჭერთ. ბოროტები ხართ, აი ბოროტის ვიცი რომ ცოტა ჭყიანება, უწინო ბოროტები ხართ. მარტო ფულის მეტი არაფერი არ გაინტერესებთ და შიშრები ხართ. და ძალიან მალე ვნახავ მათ გამოკეტილებს და მე უკვე ციხეში გამოკეტილებს. აი მე-9 სართულზე, სადაც თქვენ ცოტნე განსახურდია გამოკეტილებს. და დღეს აწამებთ ცოტნე განსახურდიას. რატო? იმიტომ რომ თქვენ ცოტნე განსახურდიას ჭხილად კი არა, არ თმის ღერათაც არ ყიდათ. ცოტნე განსახურდია არის ძალიან დიდი ოჯახის შვილი. კონსტანტინე განსახურდიაშვილი. ზვიად განსახურდიაშვილი. ქალბატონი მანანას და მისი წინაპრების, უდიდესი წინაპრების თანამდებობია. თქვენ მინახავთ ერთ უჯრედიანობა თქვენ. ერთ უჯრედიანობა მართლა. და ეს შურით ყდებით, ყველაფერზე შურ კიდე და თან იცით, განხერდა თოთე განსახურდია. თქვენ ბნელს აკნიებს ამხერდა და ხალხს უყვარს ხალხს და დღემდე ყველა კითხულობს და ყველა შეიძლება არ გეგონოთ რომ ჩემი ორი კაცი არ ცოტა მიყავთ. იცი რა არის? ზვიად განსახურდიას ერთხელ როდესაც ცოტა თავიდან იწყებოდა აქციები, საკმაოდ ცოტა ხალხი გადიოდა, ხო, მაშინაც ესე იყო და კითხეს რომ აი ცოტა მივატო, თავარია ხარისხი, გული, სიყვარული, თავდადება, თავარი ეს არის, თორე თქვენ კითხავთ ბევრი, მაგრამ ერთი რომ აგიქრიოთ ხელი ერთმანეთს გააწყებთ და გადაახტებთ ვისად დაიმალებით. ვევახსოვს 2008 წელს, როდესაც ის იყო რა ქვია, ომი რომ იყო, იტომონის გაჩაღებული პროვოკატორები, რუსეთი რომ შემოვიდა და შემოიყვანეთ რუსეთიდან და როგორ გაარგოდნენ წითელხიდან ერთმანეთს აწმებდნენ ეგრეთ წოდებული მთავრობის წარმომადგენლები. ყველა სააკაშვილზე ნაკლებები ხარ, სააკაშვილზე დიდი შიში შენ თვალებში არის. ყველა გამოსვლაში როცა გამოდიხარ, ეს არის ტელევიზიით არის თუ რა ვიცი სადღაც ქუჩა რომ დადიხარ და დაწანწალებ, დაწანწალებო თქვენ, მათხოვრებო თქვენ, ფულის მათხოვრებო. შიში გათვალეთ, გარიბაშვილო შიში. ნახე შენი კადრები როცა ლაპარაკობ, როგორ შეშინებული ვირთხასავით იხედები აქეთ-იქ. სააკაშვილზე ნაკლები კი არის, აი სააკაშვილის კადრი რომ არის. იქ რო წეს, როცა თვითონ არ გადაიყვნენ და რო შეძრება, ზუსტად ესეთები ხართ ყველა. შენი ივანაშვილის ხალხები. ის ივანაშვილი ხომ შიჩარაა და შიშარა ეს ნაძირა. თქვენ რა გონიათ ამ ხელაცობა შეჭება? თქვენ ზიად განსახურდია სოდა, ზიად განსახურდია სისხლი. აი უდანაშაულო ადამიანების სისხლი, რომელიც ზიად განსახურდიასთან ერთად უყრელი სისხლი. ჯერ არ შეჭრებია და ჯერ სადახარ ფეოდალობა. ჯერ სადახარ ის მოგეწევა თქო ბუმერანგი არ გამიგია და ხო ბუმერანგი იცი რა არის? რასაც დასწრებს ის იმას მოიწი. აი ეს ბუმერანგი რომელიც სოდვის, სისხლის, უბედურების, ეს რა ქვია, სიკვდილის ბუმერანგი, ოჯახების აწიოკების ბუმერანგი, რომელიც თქვენ გაუშვით, მოდის თქვენკენ და ყველა დაგეტაკებათ ისე რომ ვერ ციხეს, ვერ დაცვა გიშველი, ვერ იმის რა ქვია, ბეტონის კედლები გიშველი და ვერ ციხის სასახლეები ვერ გიშველი. ვერაფერი ვერ გიშველი. ვერაფერი ვერ გიშველი და შიორაშვილი ხო ეს არის ეს სოდვიანი კაცი და თავის სოდებით როგორ მოიჭუნდა, როგორ გაუბედურდა. აი ესეთი სტუდენტები მიახდეთ ესეთი მოკონტროლ და გაუბედურებულები. გარიბაშვილო სანამ დროა მოედე გონს ახალგაზრდა ხარ ჯერ მომავალი წინა და შვილები ხარ შენ შვილებზე იფიქრე შენ ვერას
ვერებდა მიერ თავი დაანებე გადადგინავით და ის რომ ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინე შეგიძლია თქვენ ესე გააკეთოთ ის რომ მოგაცემეს აქ წინა გამოსვლება რომ გერმანიაში არ ცხოვრობენ საკმაოდ პრესტიჟულ კლინიკაში სადაც თავდებენ რომ ცოტა გამსახურდიან ნამდვილად დაეხმარებიან და ნამდვილად გამოიყვანენ ამ მდგომარეობიდან ხოდ ფინანსებია საჭირო იცი რომელი ფინანსებია ჩვენი ფინანსებია ჩვენ რო გვახსენეთ ჩვენ რომ შვილები ხევარ ქართველებს ჩვენი წიაღისეული რომ ყველაფერი გახსენეთ ახლა ამას წინათ გამოგვიწყდეს 100 ობიექტი გავხსენთო მარმარილო ისინი ჩამოთვალეს მთელი ისინი სად მიგაქვთ ეს ყველაფერი ჯიბეში იდე და ხალხს უხდით იმათ ვინც თქვენ ბოსები არიან და საქართველოს ფედერალურმა საქართველოს გარედან იმართება თქვენ ხართ შეუძლებელი მონები არ მოგდესო და ეს მონობა თქვენ საწოდავებო არ გეწოდება თქვენი შვილები რომ თქვენ დღეში უნდა იქნდე რა არის კაფე რესტორანში რომ გაჭდები ეგ არის ცხოვრება სასწრაფოდ გამოყავით თანხა ზიად გამსახურდია დამოუკიდებლობით რომ ხარ და დაიძახით დამოუკიდებელი ქვეყანაა ხოდა ზიად გამსახურდია დამოუკიდებლობა მოგიტანა რომ გაიძახით და იმის დამოუკიდებლობის რომ გარბიხარ წინ დაუკარ რა იმისთვის არ ეკუთვნის ფული ხალხისა სახელმწიფო ბიუჯეტი და რაში ჭირდება ქართულს თუ ვიღაცის ფული ეგ არის ფული თქვენ ქართულ ბანკმა ზიად ფული გაიმეტა მხოლოდ ცოტნე გამსახურდიას სიკვდილისთვის და მაგას ვერ მოეწევთ უწინ თქვენი კუბოები დაეწყება ვიდრე ცოტნე გამსახურდია მოხდება ღმერთს აცენებავ დამიჯერე და გაიგე თუ თქვენ ცოტნე გამსახურდიას სასწრაფოდ არ დაეხმარებინთ არ გამოიყვანთ ამ მდგომარეობიდან არ გადაიყვანთ კლინიკაში არ მიეცემა სათანადო მკურნალობა და არ გამოჯანმრთელდება ღვთის რისხვა იქნება თქვენზე როგორც ზიად გამსახურდიან ძალიან კარგად მართავს ყველა შეუძლია კომუნისტებს უთხარო დავდგეთ ერთად ჩვენი სამშობლოა და ერთად ვიშრომოთ და არავინ არ გამოთავისუფლდება და თქვენ წესიერად მოიცემთ კანონიერი ხელისუფლება არ მოგცემთ საშუალებას რომ თქვენ ისე თქვენი საქმე თუ კარგად იგეგმოთ ასეთი შანსი მეორედ აღარ გექნება ეს კანონიერი ხელისუფლება თქვენარი ბოროტება არ არის და მოდი გქონს თქვენ შვილებს ნუ დაუკარგავთ მომავალს ნუ დაუკარგავთ საქართველოს ცხოვრების უფლებას არა მარტო საქართველოს სხვა ქვეყნებიც როგორ უნდა იცხოვრონ განაირად უნდა იცხოვრონ იმიტომ რომ იქაც არ იქნებიან მიღებულები არავის არ უნდა ბოროტება არც ერთი ქვეყანა ბოროტს არ მიიღება ეუბნები სერვისი რაფია ისე ნუ გაუყრის თქვენს შეგეთ საქმეს რომ კარგში დაჯდომით და მათხოვრობის უფლებაც რომ არ კონდეთ და მე გერდა არ კონდეთ ასე მიდიხარ თქვენ მოედეთ გონს ჩვენი მოთხოვნა აქ უდგევათ არავის არ ეხარისება სიცხეში და იმათი სიამოვნებით მაგრამ ეს არის არის მაგრამ ერთი იცოდეთ ჩვენი მოთხოვნა დროზე ცოტნე გამსახურდია გამოიყვანეთ მოაშორეთ ის დედაკაცი მოაშორეთ იმის ძმა ეს სუსის თანამშრომელი მოაშორეთ და მიეცით უფლება დედას უფლება კი არა ვალდებულები ხართ რისი უფლება თქვენ ჯანდაბა ხართ თქვენ გატაცებული ხართ გაიტაცეთ ცოტნე გამსახურდია ეს არის დანაშაული თქვენ ციხეში ვამოვყევით მოვადრო ამის გამო ციხეში ვამოვყევით სასწრაფოდ გადაიყვანეთ კლინიკაში და მიეცით გამოყავით ქალქალო ცოტნე გამსახურდია გადავიდეს გერმანულ კლინიკაში რომელიც ნამდვილად განკურნავს და ჯანმრთელს დააფრინებს აი მაშინ კი შეიძლება ღმერთმა რაღაცით დაგეხმაროთ და რაღაცით შეგიდო თუ არ დაიცოდე განწირულები ხარ შეუსრულებლად განწირულები ხარ ჯოჯოხეთის მაჩხარებო ესე იგი მე-21 საუკუნეში აღარ მახსოვს რომელიღაც მეფომაპატია რომელიღაც უხეწმინდანელი წერდა რომ მთელი ჯოჯოხეთიო დედამიწაზე ამოაო აი მარტო ჩვენ თავს იყდება თქვენ ახლა ჯოჯოხეთზე დამოსკული მაშხარები ხარ და ისე უკან ჩავაო ჩაიყვანს და მალე უკან უფხუში ჩახოსო კიდე ბოლოს გიმეორებ სასწრაფოდ ახლა არის შაბათია აი ეს ორი დღე გაფუქე იმის რომ სასწრაფოდ ცოტა გამსახურდია დაუღოთ კარი იმ დურღნულიდან გამოიყვანოთ გადაიყვანოთ საავადმყოფოში მე იზრუნოთ ფინანსებზე რომ დააფინანსოთ და ისე დედასთან ერთად და არა ვიღაც ქალთან რომელიც არის რა ქვია ხარდამჭერი ეს ვის გაუგია კონსტიტუციაში რა გიწერია თქვენ რა თქვათ კონსტიტუციას ხარდამჭერი უნდა იყოს დედა მამა ძმა ნათესავი
უცხო ადამიანი, რომელთანაც არანაირი შეხება არ ქონდა, შვილი ხო, რა უქმნებით იყო ეს ანაჯაბაურო. ერთი-ორჯერ პოსტში რომ გაიშლია, გამოიშლია და ამის გამო ის არის, რა ქვია, ამის გამო მიგეცით, ხარდამჭერის ის. რამდენმა ხალის გაიშლიარებს, კაცონა გამოიშლიარებს, იმდენი უცნაური. ხო, ხარდამჭერების ხარი, თუ გინდათ, აგერ ხარდამჭერების ზუსტ გამსახურდეს, მთელი საქართველოს ზუსტ გამსახურდეს ხარდამჭერია და ეს ვერ მოგინელებიათ. მოვიყვან და წავალთ უყურა, ჩვენ დავეწყობით. ვინ არის ეგ არის? მანდა მაინც მოწინააღმდეგეს ვერ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამათ ეს აწყობთ, რომ ანა ჯაბაური უნდა იყოს ხარდამჭერი. როგორ გაუკეთეთ, როგორ დაარღვიეთ თქვენ სასამართლო. აი ამიტომ ხართ მარტო ჯერ დასახლებები. მარტო კედელზე მისაყენებელი. როგორი სასამართლო გაქვთ? რა უფლება გაქვთ თქვენ? დედას არ თქვენ უფლებას. აძევებთ იქიდან საფეს, ავანტყოფიშვილის პალატიდან აძევებთ და ქვეყნიდან აძევებთ. და ვიღაცას აბარებთ იმისა. ხარდამჭერს აძლევთ უფლებას, რომ მიხედოს, ვითომ მიხედოს, რანაირად მიხედავ ნახეთ. ანა ჯაბაურს მაგუგები სამსაცოდას როგორ მოეკითხება, იცი? თუ აიღო ვალდებულება, კაი ხარდამჭერია, ისეთი შეყვარებული ეს ბებერი დედაკაცი, რა ვიცი, ბერეში გაეხსნა ეთქობა ეს სიყვარულის ელექსირი ვიღაცა დაალეუნა და გადიდა, გადაერია, რომ მე უნდა მოუვარო მომაკვას, არ ვიცი, მე ვიცი, რომ ქალები, მაგისნაირი ქალები შვილებს არ უვლიან, შვილებს არ უვლიან. ივეტა კობაკი. აი ზუსტად ეგრე მეორდება, რომ მე რა კოსტავას თან დაკავშირებით ეს 91 წლის რა ერთხა თავმოყრანა მაგას კობაკი. შენი დაქა 91 წლის, რომელმაც უთხრა, რომ შენ უნდა იყო ის მოვალეობა, რომელიც მოგწერა რაბაუსო უნდა იყო ის მოვალეობა, რომელი მოვალეობაცო იმან რა ქვია, აი რუსიკომ აიღო რაღაცა ოლიასრო ულიდა და რომ მიითვისა ის რა ქვია, მე რა პოსტავა სახლი. ასე გინდა კოლხური კოშკი მიითვისა და რა. მე მაინც მგონია, აი ჩემი აზრით შეიძლება ვხდები, არა, მაგრამ არ ვხდები. კი ეს ჯაბაური არის ის რომ შემოიჭრა წინ და გორიას აქვს თვალი დადგმული კოშკზე. იქ უნდა რომ გაპარპაშდეს. არა, ესენი რომ საქართველოს მტრები არ იყვნენ. აი ხა წარმოიდგინეთ, კონსტანტინე გამსახურდი ეს უდიდესი ადამიანი, უდიდესი მწერალი, მაგრამ მსოფლიო მნიშვნელობის მწერალი. არის, იმიტომ კი არა რომ ქართველია. მაგრამ რომელთე, აი ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანს, იმას სამხეს, აი ესეთი მწერალი რომ ყავს, ხო? აი ესეთი მწერალი იმის შვილიშვილის ხელის გულზე ატარებდა იმ მუზეუმს, იმ სახლს, სადაც ის ცხოვრობდა, იმას გადაწყვეტა. პირიქით მოუვლიდა. თქვენ დინახავთ თქვენ, მაგრამ რა ვქნა გენეტიკურად ეხლა როგორც კიდე ისინი ქართველები არ ახლა და საქართველოზე გული აქტივად არა. ხა ჯიში ხარ, ხა ჯირანი ხარ, განძიგულები ხარ თქვენ, შემოსულები, როგორც ბატონმა ზვიადმაგზავნა და დაწერა. თქვენ ახლა აი განძიგულა შემოსული საცეცელი, რომელიც საქართველოს არ ეგ საცეცელი უკვე მოჭრილია. თქვენი დღეები გაწვილია და თუ გინდათ რომ ამ ქვეყანაში დაგეგმებოდეთ, თქვენ არავის არ ვერთ. ბევრი კარგი სხვა ქვეყნის შვილიც არის საქართველოში ცხოვრობდა, ის ნამდვილად ქართველია და ნამდვილად საქართველოზე გული შექმნია. თუ გინდათ რომ დაგეგმებოდეთ საქართველოში, თუ გინდათ რომ კიდე თქვენმა შვილებმა იარსებოს, დროზე რაც ჩამოგითხოვეთ, აი ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ კი არა, სასწრაფოდ გააკეთეთ, სასწრაფოდ ცოტა გამსახურდია ჯანმრთელობაზე იზრუნეთ. მოაშურეთ ეს მეძავი დედაკაცი, სასწრაფოდ გადაიყვანეთ სამონტყოფოში დედასთან ერთად, მიხედოს დედამ და გერმანიაში გააგზავნეთ, დააფინანსეთ და თან გაყვეს დედა. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. თუ ამ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებთ, მაშინ ნახოთ ვისი აჯობებს. კანონიერება მაინც აღდგება, იმიტომ რომ ახლა არსებობს აი ეს შეხოვსა კაი ნათქვამი, თუ თოფიკიდია სენაზე აუცილებლად გაიცვლისო. რახან საქართველოში 30 წელია კანონიერება არსებობს, აუცილებლად აღდგება და თქვენ ყველანი წახვათ ციხეში, გლორიას მეთაურობით. ასე იქნება და თუ გინდათ რომ რაღაცა გეშველოთ, სასწრაფოდ რაღაცა კონდენს ათქმელოთ, ჩვენ ეს გავაკეთეთ. ჩვენ ცოტნე გამსახურდია სიცოცხლეს ესევისკენ წახვია. გავაკეთეთ რაღაც საქართველოსთვის, გააკეთეთ ცოტნე გამსახურდია სასწრაფოდ. გადმოიყვანეთ ამ ჯურმულიდან
გადაიყვანეთ კლინიკაში, ჯერ ეცეთ რა ვის გაუგია, გამაგებინეთ ეს რა უბედურება არის. ეს რა არის ადამიანი ჩამოყავთ უმცირეს მდგომარეობაზე და სადღაც ჯურღმოშინი ყავთ. ჯერ საქართველოში როგორი მედიცინა გვაქვს, აღჭურვილობა გვაქვს, ეს სამედიცინო და ეხლა იქ მე-9 საათზე ხო დარწმუნებული ვარ, უმაღლესი დონის ისექნებათ კომპიუტერები და ყველაფერი, რომ ცოტნე გამსახურდია სულკუნალო. თქვენ ცოტნე გამსახურდია სასიფლავოდ იმერდეს, ცოტნე გამსახურდია იცოცხლებ და თქვენ კიდევ ჯოჯოხეთში წახვალთ მამე. ამინ.